გამარჯობა. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმას და ყოველკვირეულ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. მე ია მეორმეშვილე ვარ. ბოლო პერიოდში შეერთებული შტატების ადმინისტრაციის, კონგრესის ორივე პალატის და ანალიტიკური წრეების წარმომადგენლებისგან საქართველოს მიმართ ორი ძირითადი გზავნილი ისმის. ერთი ის, რომ ქვეყანა მოლაპარაკების გზით რაც შეიძლება სწრაფად გამოვიდეს პოლიტიკური ჩიხიდან. მეორე კი ის, რომ აუცილებელია კრიტიკულად მნიშვნელოვანი რეფორმების გატარება. ეს ორი საკითხი ერთმანეთს უკავშირდება. რეფორმების გატარებას პარლამენტის ჩართულობა სჭირდება, ოპოზიციის უდიდესი ნაწილი კი პარლამენტს ბოიკოტს უცხადებს. როგორ უნდა გამოვიდეს ქვეყანა ამ მდგომარეობიდან? როგორ შეიძლება გაგრძელდეს დემოკრატიული პროცესი საქართველოში? ამ თემაზე სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილე ჯორჯ კენტი საუბრობს. ამერიკის ხმასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ვაიდენის ადმინისტრაციის მაღალჩინოსანი ამბობს, რომ ახლა საქართველოსთვის სასწორზე ქვეყნის მომა ვალიდებს. მისი თქმით, ქვეყანაში პოლიტიკურმა ლიდერებმა მტკივნეული, მაგრამ საჭირო ნაბიჯები უნდა გადადგან და დასავლეთს დაანახონ, რომ კომპრომისზე წასვლა შეუძლიათ. კენტი ასევე ამბობს, რომ არადემოკრატიულია ნაბიჯები, რომლებიც შენი პოლიტიკური ოპონენტის განადგურებას ისახავს მიზნად. ინტერვიუს დროს ასევე ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება გაგრძელდეს ამერიკა-საქართველოს ურთიერთობები იმ შემთხვევაში, თუ კრიზისი არ დამთავრდა. სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანი ამბობს, რომ ხალხს აქვს უფლება კითხვები გაუჩნდეს იმაზე, იყო თუ არა განზრახვა საქართველოში, არ ჩაეტარებინათ სუფთა და სამართლიანი არჩევნები. ჯორჯ კენტი ასევე საუბრობს ბატონების სააკაშვილისა და ივანიშვილის პოლიტიკურ გავლენებზე. ეს არის ზოგიერთი იმ თემის მოკლე მონახაზი, რომლებზეც ჯორჯ კენტს სახელმწიფო დეპარტამენტში ვესაუბრეთ. ახლა გთავაზობთ ინტერვიუს. ბატონო ჯორჯ, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. Welcome back to the State Department. Nice to see you again. საქართველოში ქვეყნისთვის უპრეცედენტო მოვლენები ვითარდება. ევროკავშირის წარმომადგენელმა, რომლის მისიაც მხარეებს შორის შეთანხმების უზრუნველყოფა იყო, ქვეყანა დატოვა და საქართველოდან კიდევ ერთხელ ისე წავიდა, რომ შეთანხმება ვერ შედგა. რას ფიქრობთ კრისტიან დენიელსონის მორიგ ჩავარდნილ მოლაპარაკებებზე? I think the US has been working very closely. შეერთებული შტატები, როგორც ისეთ ევროკავშირთან უკვე დაახლოებით 2 წელია ძალიან ახლოს თანამშრომლობს და 2020 წლის არჩევნებამდე ფასილიტაციის გზით ჩვენ მხარეებს შეთანხმების მიღწევაში დავეხმარეთ. არჩევნების შემდეგ კი მეორე რაუნდი დაიწყეთ. შეერთებული შტატები ჩვენი ელჩის კელი დეგნანის მეშვეობით და ევროკავშირთან პარტნიორობით აგრძელებს მუშაობას და ვფიქრობ, რომ საქართველოს პოლიტიკური ლიდერები უნდა გაერთიანდნენ. მათ უნდა დაგვანახონ კომპრომისი და ქვეყნის საკითხის დღეოდ შეთანხმებას მიაღწიონ. საქართველოს ბევრი გამოწვევა აქვს. იქნება ეს რეგიონული გამოწვევები სამხრეთ კავკასიაში ყარაბაღის მეორე ომის შემდეგ, თუ ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება კოვიდ კრიზისის შემდეგ. ეს ის დიდი საკითხებია, რომლებზეც საქართველოს ლიდერებმა კონცენტრაცია უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ საქართველომ ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანების მიზნებს მიაღწიოს. მისმა ლიდერებმა უნდა გადადგან ის აუცილებელი ნაბიჯები, რომლებიც დემოკრატიული ნორმების მიმართ მათ ერთგულებას დაადასტურებს და ქვეყანას წინ წაწევს იმის ნაცვლად, რომ კინკლოვაში ყველაფერი გაანადგურონ. როცა ლიდერებზე საუბრობთ, კონკრეტულად ვის გულისხმობთ? ოპოზიცია ამბობს, რომ ეს მთავრობის პასუხისგებლობაა. მთავრობა კი აცხადებს, რომ ოპოზიცია ხელს უშლის გამოსავლის მონახვას. I think part of the success of Georgia over the last ფიქრობ საქართველოს წარმატება ბოლო 18 წლის განმავლობაში იყო კონსენსუსი ქვეყნის მოქალაქეებსა და ქვეყნის ლიდერებს შორის იმაზე, თუ საით სურდათ მათ ქვეყნის საყვანა. ამაში შედის ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანება. პარტიებს შორის ეს კონსენსუსი კრიტიკულად მნიშვნელოვანია. შეერთებულ შტატებში გამონათქვა მიგვაქვს, რომ პოლიტიკა წყლის ნაპირთან მთავრდება. საქართველოს წყლის ნაცვლად შავი ზღვის გარდა სხვა ქვეყნებთან სახმელეთო საზღვრები აქვს. არსი აქ ისაა, რომ ქართველებმა უნდა გააცნობიერონ, რომ არის ეროვნული პროექტი წარმატებისთვის. ეს იმას ნიშნავს, რომ არ უნდა ეცადო შენი პოლიტიკური მოწინააღმდეგის ბოლომდე განადგურებას. პოლიტიკა კომპრომისების ხელოვნებაა. უნდა მოხდეს სამომავლო გზაზე შეთანხმება და ქვეყანა უნდა დაუბრუნდეს იმ გამოწვევების გადალახვას, რომლებიც ქვეყნის წინაშე დგას. ამ პროცესის განმავლობაში არსებობს კითხვა: რატომ ფიქრობს დასავლეთი ამდენ საქართველოზე? რატომ აღელვებს მაგალითად ამერიკას საქართველო? რატომ არის ჩართული ელჩი კელი დეგნანი ამ პროცესში ასე აქტიურად? We care very deeply about ჩვენ საქართველოს წარმატებაზე ვზრუნავთ. პირველ რიგში გვწამს იმის, რომ ნებისმიერ ქვეყანას უნდა ჰქონდეს უფლება აირჩიოს საკუთარი ბედი. ასევე 2003 წლის შემდეგ საქართველოს რეგიონში იმის დემონსტრირების ლიდერი იყო, თუ რის მიღწევა შეუძლიათ ქვეყნებს, თუმცა სისტემური რეფორმების გატარება ნამდვილად სურთ. კიდევ ერთი ფაქტორი ისაა, რომ საქართველოს საერთო უსაფრთხოებას უზრუნველყოფს.
მეორე ქვეყანა შეერთებულ შტატებს თხოვს დახმარებას და დაცვას. საქართველო კი გამოვიდა და თქვა, რომ ჩვენ გვსურს კოლექტიური უსაფრთხოების უზრუნველყოფაში ჩვენი წვლილი შევიტანოთ. და დღეს საქართველოს ნატოს ავღანეთის მისიაში სიდიდით მეოთხე წარმომადგენლობა აქვს. საქართველოს საკუთარი მნიშვნელობის დემონსტრირება შეძლო და სწორედ ამის გამო შეერთებული შტატები საქართველოს საკუთარ სტრატეგიულ პარტნიორად მიიჩნევს სამხრეთ კავკასიის რეგიონში. თქვენი აზრით, რა დევს სასწორზე საქართველოსთვის? I think what's at stake for Georgia is the საქართველოსთვის სასწორზე იმ მომავლის გაგრძელება, რომელზეც მისი ლიდერები ამბობენ, რომ ქვეყნისთვის სურთ. რეფორმების ძალისხმევა უნდა შექმნას სიტუაცია, როდესაც ქვეყანას წინ წასვლა შეეძლება და ექნება საკუთარი მომავლის შერშევის შესაძლებლობა. ძალიან ცხადია ის, რომ წარმატების მისაღწევად საქართველოს საარჩევნო სისტემის ძირეული რეფორმები და სასამართლო სისტემის რეფორმები სჭირდება. სასამართლოს რეფორმა აბსოლუტურად კრიტიკულია ქვეყნის წარმატებისთვის. საქართველოს მოქალაქეები ითხოვენ სასამართლო სისტემაში თანასწორ უფლებიანობას. უცხოელ ინვესტორებსაც იგივე მოლოდინი აქვთ. თუ ეს არ მოხდა, საქართველოს მთავრობას არ ექნება საკუთარი მოქალაქეების ნდობა და ისინი ვერ შეძლებენ ინვესტიციების მოზიდვას იმისთვის, რომ გამართული ეკონომიკა ჰქონდეთ. რა შეეხება საარჩევნო სისტემას, ეუთო ოდირმა მკაფიო რეკომენდაციები გამოსცა, რომლებიც საქართველოს მთავრობას სრულად არ შეუსრულებია. როგორც ცოტა ხნის წინ ვაშინგტონში ვიზიტით მყოფ ქართველებს ვუთხარი, სომხეთმა, ქვეყანამ, რომელსაც სუფთა არჩევნები ბოლო 25 წლის მანძილზე არ ჰქონია, 2018 წელს ჩაატარა არჩევნები, რომელიც პოსტსაბჭოთა სივრცეში საუკეთესო იყო. თუ ამის გაკეთება სომხეთს ახლა შეუძლია, საქართველოს ეს უკვე ბოლო 15 წელია შეუძლია. ვფიქრობ, საქართველოს მოქალაქეებს შეუძლიათ მოსთხოვონ ხალხს, რომლებიც არჩევნებს უწევენ ადმინისტრირებას, ხალხს, რომლებსაც ისინი ირჩევენ. რატომ არ შეიძლება ჩვენც ჩავატაროთ ისეთი არჩევნები, როგორიც სომხებმა ჩაატარეს? და თუ ეს ასე არ არის, ხალხს აქვს უფლება კითხვები გაუჩნდეს იმაზე, იყო თუ არა მთავრობის განზრახვა არ ჩაეტარებინათ ყველაზე სუფთა და სამართლიანი პროცესი. ჩავარდნილი მოლაპარაკებების შემდეგ მთავრობამ განაცხადა, რომ ამ რეფორმებს გაატარებს, მიუხედავად იმისა, შევა თუ არა ოპოზიცია პარლამენტში. ეს ეხება იმ საარჩევნო და სასამართლო სისტემების რეფორმებს, რომლებზეც თქვენ საუბრობთ. თქვენი აზრით, ეს რეფორმები ლეგიტიმური იქნება იმ შემთხვევაში, თუ მასში ოპოზიცია არ ჩაერთო? Well, I think that there are reforms that Georgia needs, period. საქართველოს რეფორმები სჭირდება. წერტილი. ესაა საარჩევნო და სასამართლო რეფორმები. რეფორმების წინა რაუნდებში იმას ვხედავდით, რომ რეფორმების გატარება ერთი ნაბიჯით იქამდე ჩერდება, რაც ქვეყანას სჭირდება და რასაც საქართველოს მეგობრები ურჩევენ. ვენეციის კომისიის რეკომენდაციები სასამართლოს რეფორმაზე, ეუთოს რეკომენდაციები საარჩევნო რეფორმაზე უკვე წლებია ცნობილია. მათი ბოლომდე მიღება არ მოხდა სასამართლო რეფორმის მეოთხე პაკეტში, რომლებიც არჩევნებამდე გატარდა გასულ წელს. ახლა დროა საქართველოს პოლიტიკურმა ლიდერებმა და ქვეყნის პარლამენტმა გაატარონ ყველა რეკომენდებული რეფორმა და საქართველოს მოქალაქეებს მისცენ სისტემები და ინსტიტუტები, რომლებიც ქვეყანას წარმატებისთვის სჭირდება. სენატორმა რიშმა სენატში გამართულ მოსმენაზე, რომელზეც თქვენ მომხსენებლად წარსდექით, დასვა შეკითხვა იმაზე, უნდა დაუკავშირდეს თუ არა საქართველოსთვის გაწეული ფინანსური დახმარება ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხს. ეს აჩენს კითხვას იმაზე, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს ამერიკა-საქართველოს ურთიერთობა იმ შემთხვევაში, თუ დემოკრატიის ხარისხი არ გაიზარდა. უკვე თვეებია ქვეყანაში ჩიხური მდგომარეობა. თუ არაფერი შეიცვალა, როგორ ხედავთ ამერიკა-საქართველოს ურთიერთობების მომავალს? Well, first of all, I would say, as I said last week, we've sent a resolution to Russia. ახლა ყოველწლიურად 135 მილიონი დოლარით ვეხმარებით. ეს კონგრესის გადაწყვეტილებაა და არა ადმინისტრაციის. ვფიქრობ, საქართველოს მთავრობა სენატორების კეთილ ნებას რისკავს, რომლებმაც საქართველოს ეს დახმარება გაუწიეს. იმ შემთხვევაში, თუმცა საჭირო ნაბიჯები არ გადადგეს. კრიტიკულად მნიშვნელოვანია საქართველოს ლიდერებისთვის იმის გაგება, რომ ჩვენი მოლოდინია, რომ ისინი დასასრულამდე მივიდნენ, მიაღწიონ შეთანხმებას და გაატარონ რეფორმები იმისთვის, რომ ქვეყანა წინსვლა დაიწყოს. ვერ გეტყვით იმას, თუ რა შეიძლება გააკეთოს სენატმა, მაგრამ ვიტყვი, რომ ადმინისტრაცია გააგრძელებს პოლიტიკის გატარებას და საქართველოს პოლიტიკოსებისთვის ბიძგის მიცემას, რომ მათ სწორი ნაბიჯები გადაგდნენ. ფიქრობ თუ არა, რომ ამ სიტუაცია შეიძლება გავლენა ჰქონდეს საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებაზე? პირველ რიგში მე წარმოვადგენ ამერიკის მთავრობას და არა ევროკავშირს. თქვენს კოლეგებს შეუძლიათ ეს შეკითხვა ბრიუსელში დასვან. მაგრამ გეტყვით იმას, რომ ჩვენი ევროპელი კოლეგები გვეუბნებიან, რომ მათ არ ესმით, რატომ აკეთებენ საქართველოს პოლიტიკური ლიდერები იმას, რასაც აკეთებენ. ზოგჯერ ისინი საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე ბელარუსთან ერთად საუბრობენ. ეს არ არის შედარება, რომელიც საქართველოს უნდა სურდეს.
იმისთვის, რომ საქართველო ამ ინსტიტუტების წევრი გახდეს. საქართველო უკვე უნდა იქცეოდეს ისე, თითქოს ის უკვე არის ამ ინსტიტუტების წევრი. საქართველომ ლაპარაკთან ერთად საქმეც უნდა აკეთოს. ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა ისე უნდა იქცეოდეს, თითქოს ის უკვე ევროკავშირის წევრია. ეს იმას ნიშნავს, რომ არ უნდა არსებობდეს არანაირი კითხვა სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობაზე. არ უნდა არსებობდეს ზეწოლა სასამართლოზე, ბიზნესზე, ოპოზიციონერ პოლიტიკოსებზე თუ ოპოზიციურ მედიაზე. ესაა ის ქმედებები, რომლებზეც ევროკავშირი გეტყვით, წადით და მაშინ დაბრუნდით, როცა დასერიოზულდებით. During your testimony you said that სენატში ჩვენების მიცემის დროს თქვენ თქვით, რომ ამერიკა რომელიმე ერთ მხარეს გადაწყვეტილების მიღებისკენ არ უბიძგებს. რას ნიშნავს ეს? რა არის თქვენი მესიჯი ორივე მხარისთვის იმისთვის, რომ საქართველომ იმ ორპარტიული კეთილინების სარგებლობა გააგრძელოს, რომელზეც ცოტა ხნის წინ ისაუბრეთ? Well, as I said, I think oftentimes our ჩვენი საჯარო და კერძო გზავნილები სხვადასხვანაირად არის კალიბრირებული და ჩვენი კერძო მესიჯები ხშირად გაცილებით მკაცრი და პირდაპირია. ვიტყოდი, რომ ნებისმიერი პოლიტიკოსი საქართველოში, რომელიც იტყვის, რომ არ იცის ჩვენ რას ფიქრობთ, ბოლომდე გულახდილი არ იქნება. მათ ელჩი დეგნანისგან, პირდაპირ ჩემგან, სხვა ოფიციალური პირებისგან პირდაპირ ესმის ჩვენი მოსაზრებები. ჩვენი მოლოდინები მკაფიოა. საქართველოს ლიდერებისგან მოველით სწორი ნაბიჯების გადადგმას. ჩვენ მოველით, რომ შეთანხმება შედგეს და მოლაპარაკება ისე არ წარი მართოს, რომ მან შეთანხმების ნაცვლად უთანხმოებამდე მიგვიყვანოს. საქართველოს წინსვლისთვის ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია. მხარეებმა უნდა შეძლონ პოლიტიკური უთანხმოების ამ მომენტის გადალახვა და რეალურ საკითხებზე კონცენტრირება. იქნება ეს რეგიონული უსაფრთხოების ასპექტი, ეკონომიკური სიტუაციის გაუმჯობესება და ის, თუ როგორ შეიძლება საქართველომ წარმატებას მიაღწიოს ძალიან რთულ რეგიონში. ვიცი რომ უნდა წახვიდეთ ეს ბოლო შეკითხვა. მას შემდეგ, რაც მდგომარეობა სრულად ჩიხში შევიდა, გაჩნდა კითხვები იმაზე, ხომ არ უნდა ჩაერიონ მოლაპარაკების პროცესში ბატონები სააკაშვილი და ივანიშვილი. მოლაპარაკებების დროს გადაწყვეტილებებს ბევრ საკითხზე სწორედ ისინი იღებენ. ყოველ შემთხვევაში ასეთია ფართოდ გავრცელებული შეხედულება. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? უნდა ჩაერთონ თუ არა ისინი მოლაპარაკებებში? მათი გავლენიდან გამომდინარე, რა უნდა იყოს მათი როლი ამ მდგომარეობიდან გამოსვლაში? I would say in politics in every country. ვიტყოდი, რომ ბევრი ქვეყნის პოლიტიკაში წარმოდგენები ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც რეალობა. ის, რაც თქვენ აღწერეთ, სწორედ ეს შეხედულებაა, რომ ადამიანები, რომლებიც არ არიან არჩეული, რომლებიც არ არიან საჯარო სამსახურში, საბოლოო ჯამში არიან გადაწყვეტილებების მიმღებები. ეს არ არის ჯანსაღი სიტუაცია დემოკრატიული პროცესისთვის. ადამიანები უნდა იყვნენ არჩეული ან დანიშნული საჯარო თანამდებობებზე იმისთვის, რომ მათ ანგარიშვალდებულება დაიკისროთ ხალხისა და ინსტიტუტების მხრიდან. ჩვენი მოლოდინია, რომ საქართველოს ხავს პოლიტიკური პარტიების ლიდერები, რომლებიც ხალხმა ერთია და მანდატი მისცა. ანგარიშვალდებულება მათ უნდა დაეკისროთ. დიალოგში გარეძალების ჩართვა, როგორც წესი, პროცესს არ ეხმარება. ეს იყო სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილე ჯორჯ კენტი, რომელიც საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე, პოლიტიკური კრიზისის დამთავრების გზებსა და შეერთებული შტატების მთავრობის მოლოდინებზე საუბრობდა. მოგეხსენებათ, ცოტა ხნის წინ სენატში გამართული მოსმენის შემდეგ სენატორებმა განაცხადეს, რომ საქართველოზე ორპარტიული რეზოლუციის მიღებას გეგმავენ. ჯერ უცნობია კონკრეტულად რა ტექსტი შევა ამ რეზოლუციაში, თუმცა ცნობილია ის, რომ მაისის დასაწყისისთვის კონგრესში სესია დამთავრდება და ის კანონპროექტები, რომლებიც მიმდინარე სესიის განმავლობაში განიხილეს, შესვენებამდე იქნება კენჭისყრაზე გატანილი. მათ შორის სავარაუდოდ იქნება ნებისმიერი ტექსტი ან კანონპროექტის ნებისმიერი ნაწილი, რომელიც საქართველოს შეიძლება შეეხოს. ამიტომაც საქართველოში ახლა მიმდინარე მოვლენები ამერიკის საკანონმდებლო პროცესის სწორედ ასეთ საყურადღებო პერიოდს ემთხვევა. ჩვენ კი დღეს ამით დავამთავრებთ. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. მე ია მეორმეშვილი ვარ. მომავალკვირასაც შემოგვიერთდით აქ TV1-ზე. მანამდე კი გვესტუმრეთ ვებგვერდზე www.amerikishma.com. ასევე შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ჩვენი Facebook-ისა და Instagram-ის ოფიციალურ გვერდებზე. ჩვენ ერთი კვირით გამშვიდობებით. თქვენ კი გახსოვდეთ, რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.